COVID კლინიკები გადავსებულია სამედიცინო დახმარების გარეშე, დარჩენილები სახლში იღუპებიან. მთავრობა კი იწუნება, რომ კლინიკებში საკმარისი ადგილები არსებობს და კრიზისს არ აღიარებს. ჰოსპიტალურ სექტორს მწვავე კრიზისი აქვს რეგიონებში. ამ დროს თავისუფალ ადგილებს ფორმულას გადამღებმა ჯგუფმა შეკვეთილი ცხელების ცენტრში მიაგნო. ბიძინა ივანიშვილის მიერ აშენებულ კლინიკას ბოქლო მიადევს. უცნობია, რატომ არის აუთვისებელი სამედიცინო დაწესებულება, როცა მძიმე პაციენტები სახლებში სამედიცინო დახმარების მოლოდინში იღუპებიან. სახელმწიფოს მხრიდან მიტოვებულ გარდაცვლილ პაციენტებს გლოვობენ რეგიონებში. რამდენიმე საათის ინტერვალით ემსხვერპლა კორონავირუს მამაშვილი ახალციხეში. მათ მცდელობის მიუხედავად სამედიცინო დახმარება არ გაუწიეს. შვილის სიკვდილის შემდეგ მწვავე სიმპტომებით კლინიკაში მისული მამა ექიმებმა სახლში ტაქსით გაუშვეს, სადაც მალევე დაიღუპა. კლინიკა მომხდარს უარყოფს. გუშინძინ გოგო მოგუდა, გუშინტილი თვითონ მოგუდა. 53 წლის ქალი და მისი ხანდაზმული მამა ახალციხის სოფელ წყალთვილაში საკუთარ სახლში სამედიცინო დახმარების მოლოდინში გარდაიცვალნენ. კორონავირუსის სიმპტომებით ახალგაზრდა ქალი სახლის პირობებში ერთი კვირა მკურნალობდა. მისი გარდაცვალების დღესვე 73 წლის მამა მაღალი სიცხით და COVID-19 სიმპტომებით სასწრაფო დახმარების ჯგუფმა ადგილობრივ კლინიკაში გადაიყვანა. თუმცა ძიმე მდგომარეობაში მყოფი პაციენტი ექიმებმა არ დაიტოვეს და სახლში ტაქსით გააბრუნეს. მეორე დღეს კი ხანდაზმული პაციენტი გარდაიცვალა. მგუდარი გოგო სახშია. თვითონ წავიდა მეორე გოგოსთან ერთად ის არის. სავადმყოფო. სავადმყოფოში წავიდა, იქ ორ შაფათი იყო ეგა. იქ თქეს რომ დღეს ის არის გიორგო ბარის რაღაც, ჰექიმები არ არიან. ეს უგან ტაქსით შემოვიდა. უგან მოვიდა სახში დილილით. ისე ხვალ გუშინე თვითონ მოგიდა. გარდაცვლილების ოჯახში ამბობენ, რომ ექიმების უარის მიზეზი გიორგობის დღესასწაული და დასვენების დღე გახდა. ფორმულამ სამედიცინო დაწესებულებისგან ახსნა განმარტება ითხოვა, თუმცა COVID კლინიკაში ასეთი პაციენტის მიყვანა საერთოდ უარყვეს. ოჯახს კი, რომლის ორი წევრი რამდენიმე საათის ინტერვალით დაიღუპა, ამ დრომდე პასუხი არ აქვს, რატომ დარჩნენ პაციენტები სახელმწიფოს ყურადღების გარეშე. ჩვენთან არ მომმართოს, არ მომმართოს მაგ ბატონს ჩვენთან. გიორგობას მიმართესო და უარს გაუშვეს. არ მოსულან ჩვენთან. არასათანადო სამედიცინო მეთვალყურეობის გამო კორონავირუსს 77 წლის კაცი ემსხვერპლა კახეთშიც. ინსულტ გადატანილი მძიმე COVID პაციენტი ამ შემთხვევაშიც სახლში დაიღუპა. გარდაცვლილის ცოლის განცხადებით ადგილობრივ ექიმებს, რომელთაც ავადმყოფის მდგომარეობის და თავმდევი ქრონიკული დაავადებების შესახებ ინფორმაცია ჰქონდათ, სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის რეკომენდაცია არ გაუწიათ. სახში წაიყვანეთ, თქვენ უაქაო ეგ თან სააქო და უნდა ყველა წავიდესო. აქ განყოფილება უნდა დაუცალო. კი, ძიმე. კი. ადგილობრივი ეპიდემიოლოგი ადასტურებს, რომ ხანდაზმული პაციენტის კლინიკაში გადაყვანის რეკომენდაცია არ გაუციათ. ამას კი იმით ხსნის, რომ ეს ოჯახს არ მოუთხოვია. ბევრი დაავადება, ძალიან ბევრი დაავადება. ეს იყო უმძიმესი ავადმყოფი. კი და რატომ არ მისი გადაყვანა? ვერ გეტყვით მე არ იმდენი ინფორმაცია რა მაქვს, რომ ერთად ხარამ თუ რამე ის არის ჯანდაცვის სამინისტროს ვაძლევ. იმ პერიოდში კი საჭიროებდა, მაგრამ გამოეთქვა სურვილი დაუშვათ მეუღლეს და ერეკა ოჯახის ექიმთან და დაუკავშირდებოდა ის 112-ს და გადაიყვანდნენ უსათუოდ. ძიმე პაციენტები სახლებში სამედიცინო დახმარების მოლოდინში იღუპებიან. ეს კი მაშინ, როცა ჯანდაცვის მინისტრი ყოველდღიურად ათასობით საწოლის რეზერვზე ლაპარაკობს. პაციენტებს უკვე უარით ისტუმრებენ ქუთაისის COVID კლინიკებიც. მიზეზი ადგილების არარსებობა. ჩხობაძის სახელობის COVID ცენტრში 116 ადგილიდან დღეს თავისუფალი აღარც ერთია. 80-ივე საწოლი დაკავებულია ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში. ფორმულას დაუდასტურეს, რომ გადავსებულია უნიკალ მედით, სადაც ამჟამად 45 COVID ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს. მელიმეს გამოჯანმრთელებამდე ან გარდაცვალებამდე ეს კლინიკები ვეღარც სასტრაფოს ჯგუფების მიერ მიყვანილ და ვერც საკუთარი ფეხით მისულ პაციენტებს იღებენ. ერთი COVID კლინიკა ქუთაისში, სადაც დღეს მხოლოდ 10 თავისუფალი ადგილი დაგხვდა, ბომონდია, თუმცა ეს მაჩვენებელი ყოველწუთიერად იცვლება. მიმდინარეობს ძირითადად სიმპტომური მკურნალობა და ამ ეტაპზე კლინიკაში თავისუფალი ადგილები არ გვაქვს. მომართვიანობა არის როგორც სასწრაფო დახმარების ისევე თვითდინებით, ადგილები ამ ეტაპზე არ გაგვაჩნია. მაშინ როცა ქვეყანაში COVID კლინიკები გადავსებულია, ასეთი სურათი დაგხვდა შეკვეთილის ცხელების ცენტრში. სამედიცინო დაწესებულებას, რომელიც ბიძინა ივანიშვილის აშენებულია, ბოქლო მიადევს. ფორმულას უყვებიან, რომ აქ პაციენტებისთვის 21 საწოლია გამოყოფილი, თუმცა დღეს დაწესებულება პაციენტების და ექიმების გარეშე დაკეტილი დაგხვდა. მიზეზი ვერც ერთადერთმა თანამშრომელმა განგვიმარტა, ადგილობრივმა ეპიდემიოლოგმა კი ამის შესახებ ფორმულას ჟურნალისტისგან შეიტყო.
ხელმძღვანელობ არ არის და თბილისში. არის ცით დაკეტილი რამდენი ხანია არის? დაკეტილი დღეს. არა, დაკეტილი, კაცო, ეს პაციენტი რომ მოშევა. როგორ არავინ არ არის შიგნით ერთ მომშობელიც ვერ ვიყო. არ უნდა შიგნით რა უნდა და იმას სანამსუბუქოს. აბა რომ მოვიყო. რომ მოვიდა ნიდი დაუძახებს კორი რომ მოვა იციან. დია ხაიც დაახლოებით 15 წუთის წინ ვიყავით და დაკეტილი იყო ერთადერთი თანამშრომელი. ერთი წუთით მაგ მე მგონი არის ის აქეთ თანამშრომლები იყვნენ ავარ. არასათანადო და დაგვიანებული სამედიცინო მომსახურების გამო პაციენტები ჩივიან საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში. კოვიდს საავადმყოფო დღეს გადავსებული დაგხვდა გორშიც. ეს კი გორის კოვიდ ტესტირების ერთ-ერთი პუნქტია, სადაც ყოველდღურად ასეთი სურათია. ადამიანები ტესტის გაკეთებას არათუ საათობით, არამედ დღეების მანძილზე ელოდებიან. ტესტირების პუნქტებთან მოქალაქეების უწყვეტი რიგებია ფოტშიც. ასტრაგოსასტრაფ ვარ მოგივარ უყდებოდი და ეს ნორმალურად გორმეჩი 9 დღეა ველოდები. ესე ეს ჩავინდა ვერა ქართულში არ არსებობს. ესეთი უპატრონობაა. დასახოცებია. ამდილიდან ბავშვი ელოდება რომ წაიყვანოთ გადასაღებად რაღაც. ამდილიდან და ჯერ კიდევ მოსული არა. ერთი კვირა სიცხეები აქვს. რეკავთ აი სად? რეკავთ ყოველთვის რეკავენ თბილისში, მაგრამ ვინა პატრონი? აა ჩაცმული უცდი სამდილის მერე. თავრობა ჯანდაცვის კრიზისს არ აღიარებს. არასათანადო მომსახურები დაზარალებული მოქალაქეების რიცხვი ყოველდღურად იზრდება. კოვიდ დადებითი მოქალაქეების მაჩვენებელმა 115000 მიაღწია, თუმცა სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ ამ ოფიციალური სტატისტიკის მიღმა მათი რიცხვი რამდენიმე ათასით მეტია.